შემდეგი 48 საათის განმავლობაში ჩვენ მხოლოდ იმით ვიცხოვრებთ, რასაც დავიჭერთ. არა, ეგ კარგი იყო. კარგად ჭამს ძმაო, პირდაპირ ცეცხლზე ვაპირებ ამის დადებას. ხო, ხუმრობ, ავსტრალიის ყველაზე ლამაზ ადგილებს ვაპირებ დავათვალიეროთ. ყველაფერი დამჭერების, კატფიშის, საჭმლის საძიებლად. თითქმის ბოლომდე ჩანს. დადათვიტვიდე, ავსტრალიაში დარჩენა გინდა თუ სადმე სხვაგან გადასვლა. და საქმე ისა. და ეს ველური თავგადასავალი სწორედ ახლა იწყება. შეხედეთ ამას ბიჭებო, დილით ადრე გამოვედით და მომდევნო 2 დღის განმავლობაში ბიჭებო, მხოლოდ იმას შევჭამ, რასაც დავიჭერთ. სტივო ჩვენთან ერთადაა. შეიძლება გახსოვდეთ ის შეფის მომზადებიდან მეგობრებო. დღეს თავისი თეთრი საცვლები არაცვია. კი, ოფშორ თეილსის აფჭურვილობაშია. დღეს ოფშორული თევზაობის აფჭურვილობაშია ბიჭებო. ასე რომ გეგმა ასეთია. დღეს, პირველ დღეს, ანკესი და კოჭა გამოვიტანეთ. საჭმელი გჭირდება. ესაა გეგმა. თუ ცოცხალ სათყვარას დავიჭერთ და სხვა არაფერს, მგონი მართლა ცოცხალ სათყვარას შევჭამ. ასე იქნება დღეს. რასაც დავიჭერთ, იმას შევჭამ. დღის განმავლობაში ვეცდებით უკეთესი რამ დავიჭიროთ, რომ დღის ბოლოს იმედია გემრიელი რიფის თევზი ან მსგავსი რამ გქონდეს. იცი, პელაგიური თევზი ან რაღაც მსგავსი, მაგრამ ანკესით და კოჭით თევზაობა უკვე რამდენი თვე არ მიცდია კაცო. ასე სტივო, შეიძლება ისე უნდა მასწავლო როგორ გამოვიყენო კოჭა. მზად ვართ, იმედია კარგს ნებერს დავიჭერთ ან რამე მსგავს, მაგრამ როგორც არ უნდა იყოს, ცოცხალ სათყვარას შევჭამ. როგორც არ უნდა იყოს ბიჭებო, ცოცხალ სათყვარას შევჭამ. თითები გადაჯვარედინებული მაქვს. შეიძლება. ეპიზოდის ბოლოს ვნახავთ როგორ წაგვივა საქმე. მივდივართ ცოცხალი სათყვარის ადგილებისკენ. დავიჭერთ ცოცხალ სათყვარას და მერე თევზაობას დავიწყეთ, კაცო. პირველი დღის საჭმელი უნდა მოვიპოვოთ. მეორე დღეს კი იმედია, რასაც დღეს დავიჭერთ იმ თევზის ნარჩენებს გამოვიყენებთ. და ტალახის კიბორჩხალას ხაფანგებს დავდგამთ. რევანშს ვიღებთ იმ წყეულ ტალახის კიბორჩხალებზე, კაცო, იმიტომ რომ ვიცით, სულ ყველა ცდაზე ხელცარიელი ვჩებოდი. წინა ეპიზოდში რამდენიმე კითხვა დამისვით, ეხლა უპასუხებ მათ. იმედია მეორე დღის ბოლოს, როცა იმ გიგანტურ ტალახის კიბორჩხალას შევჭამთ, ეს ნამდვილად მოხდება. ამას ეხლა ხმამაღლა ვამბობ, რომ ასეც იყოს. მაგრამ ბიჭები ახლა ისე აღფრთოვანებულები არიან. ესეთი პირობებია, კაცო, დღეს ყველგან მივდივართ ამ ამინჩი. სხვა სარკესავითაა, კაცო, ულამაზესია. მზე ჰორიზონტს ზუსტად ეხლა ამოიჭყიდა. აქ უკან რამდენიმე ანკეს ვამზადებთ, ცოტა გზა გვაქვს გასავლელი მიმართულებით, ასე რომ წავედით ძმაო. აი ესაა, რასაც ცოცხალი სათყვარისთვის ვიყენებთ. გვაქვს ეს პატარა საბიკი ჯიგები, ხედავთ უბრალოდ ცოტა ბუჭყვიალა აქვსეთ, ჯიგ, ვიპ. იმედია რამეს დავიჭერთ. შეიძლება ეს იყოს პირველი თევზი, რომელსაც ვადო დღეს შეჭამს. თუ სხვა ვერაფერს დავიჭერთ, ეს იქნება ჩემი სადილი. ცადე რომ მაინც რამდენიმე მსუქანი ცოცხალი სათყვარა დაიჭირო, რომ ცოტა ხორცი მაინც გქონდეთ. ხო, რატომ არიან აქ ესეთი პატარა ცოცხლები? აი, წავედით. შეხედე ამას. ხუმრობ. და ეს არის ჩემი დღევანდელი საჭმელი. თუ სხვა არაფერს დავიჭერ, მაშინ ამის ჭამა შენ მოგიწევს. არ მიხარია მაგეების ჭამა. დარწმუნებული ვარ, სხვა რამეს დავიჭერ. ასე რომ, აი ესაა, რასაც ვიყენებთ ბიჭებო. ამას იუკა ქვია. ძირითადად ესენი ისეთივეები არიან, როგორც რა, ყვითელკუ და სკადი. რაღაც ეგეთი მაინც. და ეს თითქმის თქმილეულივითაა აქაურ დიდ თევზებზე. ასე რომ, ამას გამოვიყენებთ ცოცხალი სათყვარად. მგონია აქ რამე დიდს დავიჭერ. ან კლიანად ძაბს გამოვიყენებ. ხო, შეხედე ამას. ეს გაუმჯობესება. ამას ვდებთ კულერში. გამარჯობა, ამას ჩვენ ვეძახით თხის თევზს, ბიჭებო. შეიძლება გახსოვდეთ, რომ რამდენიმე ესეთი წყალქვეშა თოფებით დავიჭირე. დიდები არ იზრდებიან, მაგრამ ეს ერთ-ერთი ყველაზე გემრიელია, რაც შეიძლება დაიჭირო. ხო. ეს გაუმჯობესება. საჭმელი გვაქვს, მალე დავბრუნდებით. სათყვარაზე დაიჭირა. ძმაო, ეს დასაწყისისთვის საკვებია. შეიძლება მოგვიანებით ვახუ დავიჭიროთ, მაგრამ ეს ერთ-ერთი ყველაზე გემრიელია, რაც შეიძლება დაიჭირო. ასე რომ, სულაც რაღაცით მაინც მივდივართ სახლში, სტივ. ამას გავაუმჯობესებთ. 100%-ით გავაუმჯობესებთ. ეს სათყვარა ჩაუშვათ და ეს თითქმის საუკეთესო სათყვარაა, რაც აქ შეგვიძლია ვიპოვოთ. დავიჭირეთ სლაიმი მაგრელი, აი აქვე ხედავ. ეს თითქმის ტკბილეულივითაა ნებისმიერი დიდი თევზისთვის აქ. ეს რა არის? შეხედე ამ არსებას. ამას ჩვენ გრინერს ვეძახით. ერთ-ერთი ყველაზე უცნაური შესახედაობის თევზია დედამიწაზე, მაგრამ უკან უშვებთ. სათყვარა არ არის. ეხლა ნამდვილად გაგვიმართლა ბიჭებო. შეხედეთ ამ პირობებს. წყალი სარკესავითაა. მე და სტივო ვლაპარაკობდით. ცოცხალი სათყვარების აუზი თითქმის ავავსეთ. აი აქ ხედავ, ბევრი ცოცხალი სათყვარა გვაქვს, ყველა ჩანს. პლუს ეს მაგარი ბიჭი, თხის თევზი. სინამდვილეში ძალიან ლამაზი თევზია, ძალიან გემრიელია საჭმელადაც. დიდად არ იზრდება. ეხლა რასაც ვაპირებთ, უფრო შორს გავუშვებთ. იმედია შევძლებთ თხის თევზზე უკეთესის დაჭერას, მაგრამ თუ ვერ შევძელით, იმას პირველ დღეს შევჭამ. არ მგონია საკმარისი ხორცი იყოს. ასე რომ, მგონი კიდევ თევზი დაგჭირდება, სტივ. კი, მართალი ხარ. იქ საკმარისი სათყვარაა. იქ საკმარისი სათყვარაა ჩემთვის საჭმელად. ახლა ხან რიფთან მივედით. აი იქაა. ხედავ? დღეს რას ვიჭერთ, სტივ? რას აპირებ დაიჭირო? სეზონისთვის ცოტა გვიანია, მაგრამ ვიმედოვნებთ ვაჰუს, ან იქნებ სეზონის ბოლოს ესპანური მაგრელი დაგვიჭერდეს. ასე რომ, აქ ამ ფერდობზე ცოცხალ სათყვარებს ჩავშვებ. იმედია აქ ერთი შენთვის იქნება. ეხლა უბრალოდ უფრო კარგი საჭმელი გვჭირდება, რადგან იქ იუკები გვაქვს. იუკებს არ ვჭამჭამ.
ასევე გვაქვს მგონი ის თხის თევზა. ამას შევჭამ, მაგრამ საკმარისი ხორცი არ იქნება. ასე რომ სტივო მეგობარო, ჭირდება რომ საჭმელი მომიტანო, თორე იუკას შევჭამ. კარგად ვიქნებით, ეხლა ცოტა ვრიხსკავთ, მაგრამ აუცილებლად მოგვიანებით, გარანტირებული. ულია. ის ამბობს ამას ბიჭებო. თითები გადავაჯვარედინოთ. მე იუკას ავჭამ. აი ეს არის სლაიმი, რომელიც აქ გვაქვს. უბრალოდ პირდაპირ ცხვირში გაუყრი. კარგი? ღმერთო, მას შეჭამენ. მომეცი პატარა დამატებითი კავი აქ უკან ჩავდო. აი ესე, აი ეგა. ყველაფერი მზადაა. თითები გადაჯვარედინებული გვაქვს. დიდი თევზი დაგვიჯრეს ძმაო. გავუშვით იქ, გააგზავნეთ. წავედით. ეხლა ანკესები უკვე წყალშია ბიჭებო. ორივე მხარეს თითო ცოცხალი სატყუ არაა. ძირთადად ნავი უბრალოდ დაბალსულაზეა, ხო ასეა. ასე რომ საკმაოდ ნელა მივდივართ. ძალიან ნელა. უბრალოდ იქ ვტოვებთ. არ გვინდა სათხოვარებზე ზედმეტი დატვირთვა მოვახდინოთ. ხო, მივხვდი. ნელა გადავივლი რიფზე. კარგი, ეხლა ცოცხალ სატყუარებს ამოვიყვანთ ბიჭებო. დინება და ამინდი ძალიან კარგია. გვინდა შორს გაუშვათ და ვნახოთ, რას ვიპოვით. ასე რომ მგონი ამ არაღრმა ადგილიდან გამოვალთ, სადაც ახლა ვართ და შორს გაუშვებთ. ბიჭო, სულ გზამნაზეა სენატორი, წავედით. ეხლა საკმაოდ შორს გაუშვით, რასაც ვაკეთებთ ყველაფერს თავიდან ვაცხობთ, რადგან გონის სილიკონის სატყუარებს და ალბათ სატყუარებს ჩაუშვებთ. შეიძლება ცოცხალი სატყუარაც გქონდეს უკან ან რაღაც მსგავსი. ეხლა ვცდილობთ უფრო უკეთესი თევზი დავიჭიროთ. თითები გადაჯვარედინებული გვაქვს, რომ რიფის თევზები დავიჭიროთ. მაგარი იქნება ძმაო, ზოგიერთი ამ რიფის სახეობიდან. ზღვის ყველაზე გემრიელი თევზია. კარგი, სატყუარა ჩადის, წავედით. დროა ნამდვილი მოსტრი დავიჭიროთ. წავედით. სტივ, დიდი მოღუნვა? მიდი ბიჭო. კარგი თევზი ჩანს ძმაო. კი, კარგია რუფისთვის, რაც არ უნდა იყოს. ვა, ეს რა არის? ეს ბლუმოლარია. უკვე დიდი ხანია, რაც ასეთი დაგიჭერია. ხო, შეხედე ამას? კარგი თევზია ძმაო. ხვდები რას გულისხმობ? ხო. ჩვენ ამას ავიქებთ. ეს უკვე გაუმჯობესებაა. დაგვაჯდა ბიჭებო, დაგვაჯდა. ზუსტად მოვატყით რაღაც პატარა დაგვაჯდა. ძალიან პატარა ჩანს. მაგრამ თევზი დავიჭირეთ. ეს რა არის ეს? ხუმრობ. ღმერთო ჩემო, სისხლიანი გრაინერი, ხუმრობ. შეხედე ამ თევზს. ერთ-ერთი ყველაზე უშნო რამ დედამიწაზე. შეხედე იმ არსების თმას. ღმერთო ჩემო. უკან ბრუნდები. მერჩივნა არაფერი დამეჭირა ვიდრე ეგ რამე. ხუმრობ? მე? ეგ რაღაც სიღმიდან ამოვიდა. კარგი, ისევ ჩავდივარ იქ. არანაირად არ ჯამ იმ არსებას. არანაირად. ისევ ჩავედი. წავედით. დროა, ნამდვილი თევზი დავიჭირო. ჯერ კიდევ არაფერი ნორმალური არ დამეჭერია ამით. ასე რომ ვაპირებთ ვიპოვოთ თევზის ადივად. წავედით. აი, თევზი დავიჭირე. ცოტა უკეთესად იგრძნობა. არა. დავკარგე. აინებეთ. რაღაც პატარა დავიჭირე. ღმერთო, დღეს ამ რაღაცებს ვერ გავეკეცი. კიდევ ერთი გორილა დავიჭირე. ხუმრობ, ეს რა უბედურებაა. იცი რა, ეს უკეთესია. აქ რაღაც კარგი დაგიჭერია. ბოლოს და ბოლოს. ნუ გაუშვებ ძუას. ეს რეკორდის მომხსნელია. ეს არ დაკარგო. ეს უკეთესია ბიჭებო, ბევრად უკეთესია. ეს მწვანე არა, არანაირად არ შეიძლება ეს მწვანე იყოს. თუ ასეა, ეს მსოფლიო რეკორდია. შეამოწმე. ხო, წამოიყვანე, მოდი. ეს რა არის? არ არსებობს. ნახევარია, ხო. ეს გვინდა ჩვენ. ხო, დღეს საღამოს კარგად შევჯამ. შეხედე ამ თევზის ფერებს. ეს იქ ვენერას კბილანა თევზია. ისინი ისეთ დიდები არ იზრდებიან როგორც შავი ლაქიანი კბილანები, მაგრამ გემოთი არაფრით ჩამოუვარდებიან, თუ არა უკეთესებიც არიან, ფიქრობ. ასე რომ, ეს არის ბახშამი. კარგი, ეხლა ყველაფერს განმარტავ. დიახ, 2 დღის განმავლობაში მხოლოდ იმას ჭამ, რასაც დავიჭერ, მაგრამ ეს სითხეა ძმაო, რაც მინდა იმას დავლევ. ასე რომ თუ რამეა, ეს ლუდი კიდევ უფრო მომშივებს. შეგვიძლია ამ თხის თევზიდან რამდენიმე ფილე ამოვჭრათ, აქვე ცოტა საშიმი გავაკეთოთ, ის კბილანა მოგვიანებით შეგვიძლია მოვამზადოთ, მაგრამ კიდევ რამდენიმე თევზი გვინდა დავიჭიროთ, რადგან გვჭირდება ნარჩენებით შევავსოთ კიბორჩალას ხაფანგები, რომ ხვალ მეორე დღეს დალახის კიბორჩალა დავიჭიროთ. უბრალოდ ერთ-ერთი იმ გრინერებიდან, რასაც დავიჭერთ, ჩავაგდოთ კიბორჩალას ბადეში. აი ამას ვაკეთებთ. შემდეგი გრინერი ჩემი იქნება. ძმაო, ნიმოხრებიდან ყველას შევწირავ. უკვე ხელში ამომივიდა მათი დაჭერა. უკვე აღარ მინდა მაჭა, მინდა მათი დაჭერა. შენ კი ეშმაკი ხარ. დღეს გრინერებს ვანადგურებ. დავიჭირეთ. ხო, მაგარია. უჰუ! ეც დავუჭირეთ. კარგად იგზნობა. ეს გრინერი არა. ცუდი არა. არა. რატომ ვიჭარ ყველა გრინერს, მაგრამ ვკარგავ ყველა კარგ თევზს? ეს ნამდვილი მონსტრი გრინერი იქნებოდა, ღმერთო ჩემო. კარგი, სტივ, რაღაც მომეკიდა. ფიქრობთ, რომ ეს გრინერია. ხო, გრინერი იყოს. ხო, ეს გრინერია. კიბორჩხალას ხაფანგში ვდებთ. ძალიან ძლიერად ეკაჩებოდა. შესამჩნევია. დაკარგა.
მეგობარო, აი ესაა ხრიკი. უბრალოდ რაც შეიძლება ძლიერად უნდა ამოძრაო, რომ გრინერი ანკესიდან მოაშორო. დევო, საქმეშია ძმაო. შემოეჭიდე შვილო. მთელი ძალით ქაჩე. რა გვაქვს აქ? შეხედეთ ამ პირობებს ახლა ბიჭებო. ეს უბრალოდ წარმოუდგენელია. სოფლიო რეკორდის ზომის გრინერი. გთხოვთ. შენ პირდაპირ კიბო ჩალას ხაფანგში მიდიხარ. ორმაგად დაიჭირა. ხუმრობ? წითელი ქვაკოდი და სისხლიანი. ამიტომ გზავდი სიმძიმეს, ხო? ასკი. ესეც დიდი წითელი ქვაკოდია. ამას ჩვენ წითელ ქვაკოდს ვეძახით. ისინი სკორპიონის თევზებივით არიან. თუ ერთმა დაგარტყა ძმაო, ნამდვილად იგრძნობ. ძალიან ტკივა. ეს კი სინამდვილეში საკმაოდ დიდია. მეორე ადამიანს ისინი ღარიბი კაცის ლობსტერს ეძახიან. რადგან ამბობენ, რომ გემოთი ლობსტერს გავს. გონია რომ უნდა ვცადოთ, სტივო. ეხლა ყინულის ხუთში უამრავი ლიფის სახეობა გვაქვს. ასე რომ ეხლა მივდივართ Wave Rider-ის ბუისთან. ეს დაახლოებით ფადის მსგავსია. თუ არ იცი რა არის ფადი, ეს თევზების შემკრები მოწყობილობაა. ეს დაახლოებით ისეა, რომ ოკეანის შუაგულში უბრალოდ ბუია, რომლის გარშემოც ყველა თევზი იყრის თავს. ჩვენ ახლა ვაპირებთ იქ თევზაობას. და თუ იქ თევზი არ იქნება ან რამე მსგავსი, შეიძლება შუბითაც შევხვდეთ, მინიცის. ასე რომ ახლა მივდივართ მცირედი თავგადასავლისთვის. იქ ნახავთ ბიჭებო, წავედით. დაახლოებით 15 კილომეტრი გვაქვს გასავლელი შემდეგ ადგილამდე. კარგი. აი ეს არის ის, რასაც ყველა ვეძებთ. ყველა თევზი ძირითადად ამ ოკეანის დინებებებს მიყვება. და ეს მგონი რაღაც სტრუქტურას ქმნის აქ შუა არაფერში. და ყველა თევზი სწორედ ამის გარშემო იყრის თავს. და ცოტა ხნის წინ ცოცხალი სატყუარებიც დავიჭირეთ. ნახე როგორ მისდევენ იქ სატყუარას. ხედავ ამას? ვაუ, ვიღაც მისდევს იმ სატყუარას. პირდაპირ ცოცხალ სატყუარას აგდებენ. ხო ძმაო. უაჰაჰა, ნახე როგორ გარბის. ჰეი, ის ცუდი არა. უაჰაჰა, გთხოვთ, ეს კარგი დოლია ბიჭებო. ეს ლამაზი დელფინის თევზია. ეხლა ეს აქ მდედრია. მიხვდები აქ ბორცვი არ აქვს. დიდ მამრებს კი ბულებს ეძახიან. აქ დიდი ბორცვი აქვთ. მაგრამ შეხედეთ ამ ფერებს. ეს უნდა იყოს ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი თევზი დედამიწაზე. ყველაფერი მზადაა, სტივ. ეს ტაკოებია. ტაკოები ძმაო. ვაა, პირველი დღეა და კარგად ვჭამთ ძმაო. კარგი, მოდი კიდევ ერთი დავიჭიროთ. ეხლა ჩემი ჯერია. წავიდეთ. უბრალოდ ხუმრობ ძმაო. წადი იქით ძმაო. ბოდიში. ყველგან არიან, ხედავ? ზედაპირზე ჭამენ. შეხედე ამას. ზედაპირზევე დაარტყა. ხო, დავიჭირეთ. შეხედე ამას. არა, ეგეც კარგია. შეხედე მაგას. არ არსებობს. მე გავანადგურებთ იმას. ზედაპირზევე მაგრად უთქვამდა. იქ უკან კიდევ რამდენიმე მეგობარია. კიდევ ერთი კამერა, კიდევ ერთი კარგია იქ. უბრალოდ ნელა მოიყვანე აქ. ხო, ბეიბი, შეხედე მაგაზე რა ოქროა. ხმერთო ჩემო. ეს ულამაზესი დელფინის თევზია, კაცო. ხო. კარგად ჭამთ პატარავ. შეხედე ამას პატარავ. ამისთვის გამოვედით. უამაზესი დელფინის თევზი. უი, რა მაგარია, როგორ ახტებიან ჰაერში როცა დაიჭერ. მაგრამ აი ეს არის პირველი დრის ვახშამი. გამოგვივიდა. ამ თევზის ჩონჩხსაც გამოვიტანებთ კიბორჩალის ხააფანგებში, ცოტა მოგვიანებით. იმედია მეორე დღისთვის კრაფსაც დავიჭერთ. ეს ეპიზოდი ძალიან მაგარი იქნება, ძმაო. კარგი, მოდით ყინულზე დავდოთ. უი, ეს ნორმალურია. ეხლა ცდილობ ჩემი თევზი გამოფატროს, სანამ ჯერ კიდევ ანკესზეა. საერთოდ არ გამოსდის. უბრალოდ ანკესი აქვს ჩარჭობილი. ფეხმა ეხლა შემახსენა თავი. კარგი. დადი. აპირებ. ხმერთო ჩემო, დაბლა. და მე აპირებენ გადაკრას. მე უბრალოდ წყალში გადავხდი. ჩემი თევზი პროპელერში გაეხვა. დავკარგეთ. სულ ცოტა. შენ მაინც დაიჭირე შენი თევზი ძმაო. ეს იყო სრული. კი, თქვენ იცით რა მოხდა. სახლში ასე არ გააკეთოთ, ბავშვებო. ასე თევზაობა არ შეიძლება. ასე არ უნდა თევზაობდეთ, მაგრამ ხანდახან წესები უბრალოდ ირღვევა. ქარი ამოვარდა და ჩვენ უკვე ბევრი თევზი გვაქვს ტომარაში. ეხლა სახლისკენ ბრუნდებით. ეხლა კიბორჩალის ხაფანგებს ჩავაგდებთ და მე რენ თევზს მოვამზადებ პირველი დღისათვის. ჯანდაბა, ხო. დილის დასაწყისში თხის თევზი დავიჭირეთ. ვფიქრობდით ეს თხის თევზი იქნებოდა ერთადერთი, რასაც შევჭამდი. კაცო, შესანიშნავი დღე გქონდა, სტივო, ასე რომ ამას ცოცხალს გავუშვებთ. სრულიად გიჟური ანკესით თევზაობის სესია იყო, რომ ისევ საქმეში ჩავთულიყავით. კარგი, ბევრი თევზი დავიჭირეთ. ეხლა ამ კიბორჩალას ბადეებს ჩავაგდებთ. იმედია ხვალ მეორე დღისთვის კიბორჩალებს დავიჭერთ. სახლში დიდი გზა გვაქვს რთულ პირობებში. ასე რომ, წავედით. რა გიჟური დილა იყო, ბიჭებო, ეს უზარმაზარი მახი, დელფინის თევზი, დორადო. დავიჭირეთ, როგორც გინდათ ისე დაარქვით. ეხლა კი სანაპიროსკენ მივდივართ. ეხლა ვაპირებთ მოვამზადოთ. მაგრამ ბიჭებო, პირდაპირ ნავიდან გადმოვედი და პრაქტიკულად არაფერი მაქვს. მხოლოდ ჩემი საკვინთავი დანა მაქვს. მგონი ესაა ყველაფერი. მთელი ეს თევზი ცეცხლზე არ დაეტევა, ასე რომ ვფიქრობ, ჯოხებზე გავამაგროთ ან რამე მსგავსი გავაკეთოთ.
ხო, ძვალზე დარჩენ ხორცსაც გამოვიყენებ და ყველაფერს მსგავს. ამ ხორცს კიბოჩალას ხაფანგებში ჩავკრით და იმედია ხვალისთვის ტალახის კიბოჩალებს დავიჭერთ მეორე დღისთვის. მაგრამ პირველი დღე ძმაო, გავაკეთეთ ეს. გავაკეთეთ. ეხლა რამდენიმე კითხვას უპასუხებ იმ კითხვა-პასუხიდან, რომელიც წინა კვირას იყო. მაგაზე ცოტა მოგვიანებელ გადაცემაში გადავალ, მაგრამ ჯერ მოდით ეს საქმე მივალაგოთ პირველი დღისთვის. რა გიჟური დღე იყო დღეს იქ. უი, ისე ვარ აღფრთოვანებული. ეს ნამდვილი ურჩხული მახი დავიჭირეთ. ეს რაღაცაც მართლა ძალიან მძიმეა, კაცო. არ მოგატყუებ, ხელი მკივდება უკვე, მაგრამ პირდაპირ აქ ავწევთ. ალბათ აქ შეგვიძლია გავფილეთოთ. ღმერთო ჩემო, შეხედე ამ ურჩხულს. ეს ისეთი ლამაზი თევზია, კაცო. მგონია რომ თითქმის მეტრია სიგრძეში. ეს რაღაც მართლა მაგარია. არანაირი შანსი არაა რომ ეს თევზი გავასუფთავო, იმიტომ რომ აქ მხოლოდ სამყვინთავო დანა მაქვს. ესაა ყველაფერი, რაც ზულგჩანთაში მიდევს. ასე რომ არც ვაპირებ, წირებ ცადო და გავასუფთავო ეს ლამაზი თევზი. თუ ვცდი უბრალოდ დავაზიანებ მას. ასე რომ გეგმა ასეთია. უბრალოდ ამ თევზს რამდენიმე სტეიკად დავჭრი. ცეცხლს დავანთებთ და ამ სტეიკებს პირდაპირ ცეცხლზე დავდებ. შვენიერი გამოვა. მინდა ვიპოვო ალბათ იმდენი ხორცი, რამდენიც მინდა რომ შევჭამო, ალბათ აქვეა კარგი ნაჭერი. და რასაც გავაკეთებ, უბრალოდ ქვემოთ ჩავჭრი და აქედან ლამაზ ალბათ ბათქნის ფეხის სტეიკივით ნაჭერს ამოვჭრი. და ამ თელ კუც პირდაპირ ცეცხლზე დავდებთ. ხედავთ, პირდაპირ ამ კუძზე მუშაობ და ნელ-ნელა ვჭრი. და შემდეგ რასაც გავაკეთებ, უბრალოდ ასე მოვატეხავ. ეს ძალიან გემრიელი იქნება ძმაო. პირდაპირ ცეცხლზე დავდებ ამას. ნახეთ რა ლამაზი თეთრი ხორცი აქვს. ეს საკმარისია რომ დღევანდელ საღამომდე მაჭამოს. კი, ჩონჩსაც გამოვიყენებთ. ცოტა მოგვიანებით კიბორჩხალას ხაფანგში ჩავაგდებთ. და მერე იმედი ვიქონიოთ, იქნებ დიდი ტალახის კიბორჩხალა დავიჭიროთ. მაგრამ ეს რაც აქ არის, ეს ნამდვილი სადილია ძმაო. ნახე რა პრიმიტიულია ეს ძმაო. თითქოს დიდი ღორის ნაჭერია უბრალოდ. ალბათ როგორც მახის კუდი. მოდი ავანთოთ ეს ცეცხლი. ხო, პირდაპირ ცეცხლზე დავდებ ამ ნაჭერს. მგონი აქ ფიჩხის პოვნა ცოტა რთული იქნება, რადგან გუშინც ვიმდა. მოდი ცოტა გავიაროთ, ნახოთ რას ვიპოვით. კარგი, მოდი, ბევრი ასეთი შევაგროვოთ. იდეალურია. ეს ყველაფერი. აქ მშვენიერი ფიჩხი გვაქვს. ხედავთ, ძალიან მსუბუქი და ფაფუკია. მინდა პირდაპირ ავანთო. გვაქვს პატარა ტოტები, საშუალო, დიდი და ძალიან დიდი. ყველაფერს თანმიმდევრობით დავალაგებთ. ეხლა კი ავანთოთ. წავედით. თითქმის პირველად ავანთეთ. აი დავიწყეთ. ხედავთ, ჩვენი ცეცხლი უკვე კარგად ანთია, ბიჭებო. მინდა ნეომელა და თან გავზარდო ეს ცეცხლი. კარგ ნაკვეთშლის ფენას გავაკეთებთ და მერე იმ წეულ მახის კუც პირდაპირ ამ მაგარ ცეცხლზე დავდებთ. ხო, ნახეთ რა ძლიერად ანთია ჩვენი ცეცხლი ახლა, ბიჭებო. ეს ცეცხლი მართლა კარგად ავარდავარდა. ასე რომ ნევნელა უფრო დიდ შეშებს ვამატებ, რომ ცეცხლი არ ჩაქრეს. დღეს პირველი დღიდანვე თევზს შევჭამთ. იმედია მეორე დღეს ტალახის კიბორჩხალებს შევჭამთ. ხვალ თქვენც ჩვენთან ერთად წამოხვალთ. ვეცდებით რომ საჭმელი ვიშოვოთ. მეცდები დღეს რაც დავიჭირე, არაფერი შევჭამო, რადგან დღეს იმდენი კარგი თევზი დავიჭირეთ. ყველა ჩემს მეგობარსა და ოჯახს გაუზიარებ. არაფერი რასაც დავიჭერ, არ იკარგება. ყოველთვის ყველაფერს ვიყენებთ, რაც შეიძლება გამოვიყენოთ. დღესაც ასეა. ასე რომ მოდი ცეცხლი შევინარჩუნოთ, იმ მახის კუდი შევწვათ და პირველი დღის ატმოსფეროთი დავთქვეთ, ძმაო. მართლა არ მჯერა. შეხედეთ ამას, ბიჭებო. აი ეს უნდა შევაგდოთ ცეცხლზე. ხუმრობთ? ეს ძალიან მაგარი იქნება. მართლა არადოს გამიგეთებია ასე, მაგრამ სხვები მინახავს როგორ აკეთებენ. უბრალოდ თლიან კუძს აგდებ ცეცხლზე და იმედი მაქვს რომ დაიცავს. კარგი, უნდა გამოვიდეს. ძალიან მაინტერესებს. ცადო. ეს რაღაც საოცარია, კაცო. ჩემი ერთ-ერთი საყვარელი თევზია ოკეანეში. მართლა ძალიან მაგარია. ეხლა უბრალოდ ამ ნაკვერჩხლებს გავაბნევ და კუძს პირდაპირ დავდებ, ჰა? პირდაპირ ცეცხლზე დავდებთ. ზუსტად ასე. ცეცხლს შეშას შეუმატებთ და უნდა შევძლოთ კარგად გადმოვაბრუნოთ. ხო, ძალიან მაგრად გამოიყურება. შეხედე ანას ეხლა. ხუმრობ, პირდაპირ მთელი მახის კუდი ცეცხლზე დავდეთ. ამაზე უფრო პრიმიტიული აღარაფერი იქნება. მინდა რომ ცეცხლი მხოლოდ თევზის გარე მხარეს იყოს. ცეცხლი უნდა შევინარჩუნოთ, რადგან ეს ხორცი ამ ცეცხლისთვის საკმაოდ დიდია. შეგიძლიათ წარმოიდგინოთ, მახის კუდი ახლა დაახლოებით ასეთი სისქისაა. ასე რომ ნახევრად ძლიერი ცეცხლი გვჭირდება, რომ სითბო თევზის შუაგულში შევიდეს. თევზის ძვალი იმედია ხორცს რბილს და წნიანს შეინარჩუნებს. ალბათ ესაა ამ ყველაფრის თეორია. არ ვიცი, იმუშავებს თუ არა, ბიჭებო. უბრალოდ მიყვარს თევზის მომზადების ახალი ტექნიკების ცდა. უნდა ვცადოთ. გულწრფელ შეფასებას მოგცემთ, კარგი გამოვა თუ არა. ესაა მახი. ხედავთ, ის მხარე, რომელიც ცეცხლზეა, უკვე იწვევს შემწვარობას. საოცრად გამოიყურება. ცადია, ეს მხარე ჯერ არ გადმოუბრუნებია. ეხლა ოდნავ გადავაბრუნებთ. მაგრამ ეს ისე კარგად გამოიყურება, ძმაო. ეხლა ძალიან აღფრთოვანებული ვარ. მოდი სწრაფად გადავაბრუნებ. მოდით ვნახოთ, როგორ გამოიყურება. ხუმრობ, ძმაო. შეხედე ამას. მგონი ეს მართლა სიგიჟე იქნება.
რასაც ვცდილობ ცეცხლი ოდნავ დავახშო, რომ შევქნა ეს მთელი კვამლი, რომლითაც იმედია თევზს კვამლის გემოს შევძენთ. ასე რომ, უნდა გამოვიდეს ძალიან კარგი. ხედავთ, ეხლა ბევრი კვამლია. თითქმის მზადა. ეხლა ცეცხლიდან მოხსნი. შეხედე ამას. ხუმრობ, კაცო. კარგი, მოდი აქ დავდოთ. და შეხედე ამ კუც, კაცო. აი ამას ვიღებთ ეხლა და ეხლა უბრალოდ ამ ტყავს გადავწერთ. ღმერთო ჩემო, ეხლა მართლა ხუმრობ. შეხედე ამას. რა ლამაზია, თეთრი და წვნიანი ეს ხორცი. ნახე, პირდაპირ ძურიდან ძურება. ღმერთო, იდეალურად მოვამზადეთ. შეხედე ამას. ლამაზი თეთრი ხორცი. პირველი დრეა ძვირფასო, გაგიმარჯოს. მოდით ცადოთ. ეს მართლა ძალიან გემრიელია. რა ხდება? ხორცი ძალიან წვნიანია. შეხედე ამას. არ ვიცი, ხედავ თუ არა. ის უბრალოდ მოხარშულია. ვინც კი მახი გაქვთ გასინჯული, იცით როგორი გემრიელია ეს ეხლა ბიჭებო. სულ შევჭამე, აღარაფერია დარჩენილი. პირველი დღეს საოცარი იყო. აქ ძალიან ბევრი ხორცი გვაქვს. რაც მინდა გავაკეთო არის ის, რომ მინდა გადაუხვიო კუთხეში და ჩავდგა კიბორჩხალას ხაფანგები. რადგან ხვალ მეორე დღეს თითები გადაჯვარედინებული გვაქვს, რომ შევძლოთ გიგანტური ტალახის კიბორჩხალის ჭამა. ასევე ვაპირებ ცოტა კითხვა-პასუხის გაკეთებას, იმედია საჭმლის მომზადებისთვის, ეს საოცარი იყო. მოდი ჩავაქროთ ეს ცეცხლი და წავიდეთ. ჩავდგათ ეს კიბორჩხალას ხაფანგები, წავიდეთ. ეხლა მეორე დღეა და გუშინ ღამით ჩავყარე კიბორჩხალას ბადეები. ასე რომ დღეს რასაც ვაპირებთ, არის ის რომ მივდივართ მანგროს სისტემისკენ, ზუსტად იქ სადაც გუშინ ჩავყარე ისინი. სინამდვილეში გუშინ სწორედ იქ დავიჭირეთ თევზი. გამოვიყენეთ თევზის ნარჩენები. ჩავყარე ისინი კიბორჩხალას ხაფანგში და გუშინ ღამით გავუშვი. და დღეს ვაპირებთ შევამოწმოთ თუ დავიჭირეთ გიგანტური ტალახის კიბორჩხალა. მაგრამ თუ ტალახის კიბორჩხალა არ დაგხვდა, ხომ იცი, ზამთრის შუაგულია, ვერ დავიწუწუნებ. ხომ გესმ? ამ დროს ტალახის კიბორჩხალას დაჭერა არ არის ჩვეულებრივი. ასე რომ, რასაც ახლა გავაკეთებთ, არის ის რომ მაქვს სარეზერვო გეგმა, ცოტა მოგვიანებისთვის. მინდა წაგიყვანოთ ძალიან მაგარ ადგილზე საჭმლის მოსამზადებლად. დებლად. ვაპირებ უპასუხო რამდენიმე კითხვას, რომელიც თქვენ დამისვით გასულკვირას ჩემი ცხოვრების შესახებ. იცი ასეთი რაღაცები. ცოტა კითხვა-პასუხი იქნება, სანამ იმას შევჭამთ, რასაც დღეს დავიჭერთ, მაგრამ ეს მეორე დღეა. საჭმელი გჭირდება ძმაო. აქაურობა საოცარია ბიჭებო, მაგრამ ველთქვათ ფიქს თუ დავიჭირეთ გიგანტური ტალახის კიბორჩხალები. ალბათ ეს არის ერთადერთი დრო ჩემს ცხოვრებაში, როცა მართლა მინდა კიბორჩხალები. წავიდეთ ბიჭებო, უნდა მივიდეთ იმ მანგროსთან. წავიდეთ. შეხედეთ ამას ახლა ბიჭებო. ჩვენ ღრმად ვართ ამ მანგროს სისტემაში და რასაც ვაკეთებთ, ვამოწმებთ ამ კიბორჩხალას ხაფანგებს. ვიმედოვნებთ, რომ ამ ბადეებიდან ამოვიღებთ ფთუზარ-მაზარ ტალახის კიბორჩხალას. მაგრამ ხო, წავიდეთ ვიპოვოთ ეს ბადეები. ვნახოთ მეორე დღეს ტალახის კიბორჩხალას ვჭამთ თუ არა. პირველი ხაფანგი. მოვეპოვება თევზიც და პატარა კიბორჩხალებიც. არა. ხო, ვიცი, ხომასია. ხო, კარგია. აქ კარგად გამოიყურება. გარწმუნებული ვარ, აქ კიბორჩხალაა. არაფერი. ეხლა კარგად არ გამოიყურება საქმე. 3 ხაფანგია და მხოლოდ 2 პატარა კიბორჩხალა გვაქვს. მოდი ეს ბოლო შევამოწმოთ. ვიმედოვნებ, მაგრამ დიდი იმედი არ მაქვს ბიჭებო. ხო. არა, ესა ყველაფერი რაც მოლახერხეთ ბიჭებო. ეს პატარა ბრიმბოა. ღმერთო ჩემო, ისევ ხელსარიელი დავჭით. იქნებ უბრალოდ ჭკუა უნდა ვისწავლო ბიჭებო. ეს ცხეული ტალახის კიბორჩხალები უბრალოდ არ არიან ზამთარში. უბრალოდ ვცდილობ. უბრალოდ ისევ და ისევ არ გამომდის, მაგრამ იქნებ უბრალოდ დავნებდეთ. რამდენიმე თუ დავნებდეთ. დაველოდოთ რომ ცოტა დათბეს. მაგრამ არა უშავს ბიჭებო, იმიტომ რომ გითხარით, სარეზერვო გეგმა მაქვს და ლობსტერს ვჭამთ. ანუ დაახლოებით ასეა. ცოტა უფრო დეტალურად უნდა აგიხსნათ, მოდი ჩავიდეთ აქ. რამდენიმე კითხვას უპასუხებ. ასე ვთქვათ, ლობსტერს ვჭამთ. არ ვიცით, აგლითობაა თუ არა, კომენტარებში მითხარით, მაგრამ ეს მაგარი იქნება. წავედით. ხო გითხარით ლობსტერს ვჭამთ. ანუ დაახლოებით ასეა. ეს რაღაცით ლობსტერს გავს მგონი, შეხედეთ. ამას ღარიბი კაცის ლობსტერს ეძახიან ბიჭებო. ეს წითელი რობსკოდია. ისინი თითქმის მავნებელ სახეობად ითვლებიან ავსტრალიის ამ ნაწილში. ამიტომ არავის უნდა მათთან წაღება. მაგრამ როგორც ჩანს, თუ სწორად მოამზადებ, გემოს ზუსტად ლობსტერისავით აქვს. ამიტომაც ეძახიან ღარიბი კაცის ლობსტერს. თუ ნამდვილი ვერ იყიდე, აი ესეთ ერთს იღებ. ეხლა უბრალოდ ფილეებს ამოჭრით ამაზე და რას უსვამენ ლობსტერს? ნიორიანი კარაქი. ამიტომ უსვამთ ამას. პირდაპირ ცეცხლზე დავდებთ. და სანამ იწვება რამდენიმე კითხოს უპასუხებთ, მერე კი გავასინჯებთ და ვნახავთ, მართლა ლობსტერივით აქვს თუ არა გემო. ხელთათმანებსაც ჩავიცნობ რომ შევეხო. ეს ეკლები მაგრად მткენს ძმაო, ტკივილის სამყაროში არ მოჩნები. ვიკივლებ კიდეც. შეხედე ამ ეკლებს. ხედავ აქ. თუ ერთ-ერთი შეგხვდა, საშინელი ტკივილი გექნება, მაგრამ შეხედე ამ არსების თავს. ამას ისეთი თავი აქვს, მხოლოდ დედას თუ ეყვარება, ვარება, აი ეგ რაღაც. ეხლა ფილეებს მოვჭნი. სინამდვილეში ვაპირებთ ვცადოთ. კი, არ ვიცი, თეთრი ხორცი ექნება თუ არა, ან რამე მსგავსი. ცხოვრებაში არასდროს მიჭამია ასეთი რამ. უბრალოდ გავდივარ ხერხემლის გასწვრივ, დანას ვატარებ მასზე. ვცდილობ რომ არც ერთ ამ ეკალთან ან რამესთან არ მიუახლოვდე. ეს არის მუცლის ღრუ. საკმაოდ კარგად გავართვით თავი აქ. შეხედეთ ამას. ეს არის ლამაზი თეთრი ხორცის ნაჭერი. ხედავთ, რეალურად ძალიან თეთრია. არ მოგატყუებთ. ეს არის ერთი ფილე. ეხლა გადავაბრუნებთ და მეორე მხარესაც გავაკეთებთ. შეგიძლიათ ნახოთ რა ლამაზი თეთრი ხორცი გვაქვს აქ. და რეალურად საკმაოდ კარგად გავართვით თავი. შეხედეთ ამას.
თითქმის შეგიძლიათ გაიხედოთ მის მიღმა. აი ესე იცით რომ კარგად გააკეთეთ ფილე. ეხლა რასაც გავაკეთებ ეს ნარჩენი ისევ ოკეანეში გადავაგდებ. მოდით ცეცხლი დავანთოთ. მინდა ეს ხორცი პირდაპირ ცეცხლზე დავდო. დავამატებ ცოტაოდე ნიორის კარაქს. ხო, ნიორის კარაკი კი ადაგუჭერია ბიჭებო, მაგრამ მგონია რომ ლობსტერზე აუცილებლად უნდა დაასხა, ხომ ასეა? მგონია რომ ამბობენ, გემო ლობსტერს გავსო. იმიტომ რომ როგორც ჩანს ეს თევზები ბევრ კიბოსნაირს ჭამენ. და როგორც ჩანს, რასაც ჭამენ, ის გადადის მათი ხორცის გემოში და ხორცში იგრძნობა. არ ვიცი მართალია თუ არა ეს, მაგრამ ვცადოთ და ვნახოთ როგორ გამოვა. ეხლა ცეცხლს ვანთებთ. წესები იცით, ფიჩხი, პატარა ტოტები, მერე დიდი ტოტები. ხომ იცით როგორ ხდება? მოდი დავიწყოთ. მოდი თევზი დავდოთ, მართლა საშინლად მშია. კარგი, აქ დავდებ. ეს საკმაოდ კარგი იყო, მშვენიერი თევზი აქვს, მაგრამ მინდა ცოტა ნიორიანი კარაკი დავამატო. ხო, ალბათ ეს თაღლითობაა. წესით მხოლოდ იმას უნდა ვჯანდეთ, რასაც დავიჯერთ, მაგრამ ხომ იცით, ბოლო დღეა ბიჭებო, ცოტა დღესასწაულია. ასე რომ, ამ კარაკს აქედან ავიღებ და რასაც გავაკეთებ, პირდაპირ ამ თევზზე წავსვამ. კარაკი უკვე წასმულია. ეხლა ცოტა ნიორი ავიღოთ. ამ ნიორს მთლიანად კარაკში ჩალდებთ. იმედია მიეკრობა. უკვე მოვამზადეთ. გვაქვს ნიორიანი კარაკით თევზი. გადამწყვეტი მომენტია. მოდით ცეცხლი დავანთოთ და ეს დავდოთ ზედ. ნახოთ, გემოთი ლობსტერს გავს თუ არა. ხედავთ, ცეცხლი ახლა ძალიან კარგად ანთია. რასაც გავაკეთებ, პირდაპირ დავიწყებ იმ კითხვებზე პასუხს, რაც გასულ კვირას დამისვით. ცეცხლს შეუნარჩუნებთ. დაახლოებით 5 წუთში თევზს დავდებთ, მაგრამ მანამდე მოდი რამდენიმე ამ კითხვას უპასუხოთ. პირველი კითხვა: შენ თვითონ ამონტაჟებ შენს ვიდეოებს? რამდენი დრო გჭირდება ვიდეოს დასამზადებლად, გადაღებიდან მონტაჟამდე და გამოქვეყნებამდე? ყველაფერი თითქმის მე თვითონ ვაკეთებ, მეგობრებო. ხედავთ, მე მივდივარ ჩემს თავგადასავლებზე, ყველაფერს ვიღებ, ვბრუნდები და ყველაფერს ვჭრი. ჩვეულებრივ ვაძლევ საკუთარ თავს, იცით, ეს დამოკიდებულია თავგადასავალზე და იმაზე რა მაქვს დაგეგმილი. მაგრამ იცით, 2-3 დღე გადაღებას უთმობ და შემდეგ კიდევ 2-3 დღე თითქმის მთლიანად მონტაჟს. და ბოლო დღე ჩვეულებრივ ათურთვას ეთმობა და ნახევარი დღე დასვენებას. ასე რომ, ეს თითქმის სრულ განაკვეთზეა, მეგობრებო. თითქმის საერთოდ არ მაქვს თავისუფალი დრო. ძალიან გადატვირთულია, მაგრამ უბრალოდ ძალიან მიყვარს ეს საქმე. ეს ისა, რასაც თავისუფალ დროსაც ვაკეთებ. ასე რომ, დიახ, თუ ვინმე სხვა შემომიერთა თავგადასავალში, შეიძლება დამეხმარონ დრონის კადრების გადაღებაში ან მსგავს რაღაცებში. მაგრამ დიახ, ყველაფერი მთლიანად ჩემით კეთდება, მეგობრებო. რა იყო ის გარდამტეხი მომენტი, რომელმაც მაიძუა მთლიანად YouTube-ზე გადავთვლიხავი? კი, მეგობრებო, მგონი ასეთი მომენტი იყო. როცა სკოლა დავამთავრე და ყველაფერი მსგავსი, დავიწყე მგონი სწავლა და ნამდვილად არ მომწონდა რასაც ვაკეთებდი. ფანჯიდან ვიხედებოდი და ვხედავდი ამ ლამაზ დღეებს. მე კი ოფისში ვიჯექი. ან ხო იცით, ვაკეთებდი საშინელ საქმეს, რომელიც მძულდა. და უბრალოდ ვიფიქრე, ჩემთვის ცხოვრებაში მეტი უნდა იყოს, კაცო. ჩემთვის მეტი უნდა იყოს განკუთვნილი. ასე რომ, იცი, ავილე კამერა, დავიწყე გადაღება, ხომ იცი, უამრავი რაღაცის და ყველაფერი ნელ-ნელა გაიზარდა. კამერის წინ უფრო კომფორტულად ვგზნობდი თავს. ხო, მგონი ახლა იმ ეტაპზე ვარ, სადაც ამას ყოველ კვირას ვაკეთებ თქვენთვის და ეს ძალიან მიყვარს. ეს ჩემი საქმე გახდა. მგონი იყო გარდამტეხი მომენტი. ეს იყო მაშინ, როცა ყველაზე რთულ პერიოდს გავდიოდი და მართვა მომიწია საკუთარ თავში ჩაღრმავება და საკუთარ თავთან ფიქრი. მოიცადე რა გინდა სინამდვილეში გაატეტო ამ ცხოვრებაში. შენ ცხოვრებაში რაღაც მეტი უნდა იყოს, ვიდრე უბრალოდ ის, რაც არ მოგწონს. ხო, მგონი ეს იყო ჩემთვის გარდამტეხი მომენტი. შემდეგი კითხვა: რა იყო ყველაზე საშიში გამოცდილება, რაც კი ოდესმე მქონია YouTube-ზე მუშაობისას? მართლაც გამიმართლა ბიჭებო. მქონია რამდენიმე შემთხვევა, როცა ცდილობდი რიფის ქვეშ ზღვის კიბოები დამეჭირა და რიფის ქვეშ გავიჭედე, მეგონა რომ ვიხჭობოდი. ეს საკმაოდ საშიშია, სიმართლე გითხრათ. რამდენიმე კამე გავატარე მანგროსებში, ყველაფერი ძალიან შემზარავია. საშიში არა, უბრალოდ ჟუანტელს გვრის. მაგრამ მგონი ეგ არის. საკმაოდ გამიმართლა. ერთხელ კი ქონდა შემთხვევა, როცა გიჟი ზვიგენები შეგვხვდნენ. ხო, წავედით შუბით თევზაობაზე და ამ ზვიგენებმა თითქმის შეგვჭამეს, სანამ წყალში საერთოდ შევიდოდით. ნაავზე და ყველაფერზე ცდილობდნენ თავდასხმას. მე და ჩემმა მეგობრებმა გადავწყვიტათ ჭკვიანური იქნებოდა წყალში გადახტომა. და ხო, ეგ კარგად არ დასრულდა. მაგრამ მგონი ეს იყო ყველაზე საშიში გამოცდილება, რაც კი მქონია. რა არის ყველაზე უცნაური ტექნიკა, რომელიც ძირძველი კულტურებისგან ისწავლე და გადარჩენის გამოწვევებში დაგეხმარა? ალბათ ყველაზე უნიკალური და მაგარი რამ, რაც კი ძირძველი კულტურებისგან ვისწავლე, იყო უბრალოდ მწვანე ხის უბრალო ნაჭრის გამოყენება. მის ბოლოს აჭრი და ქმნი ჯაგრის. ამტვრევ კბენ, აწურავ და ჯაგრისი გამოდის. ეხლა შეგიძლია გამოიყენო ეს კბილის გასაწმენდად. შეგიძლია გამოიყენო მარინადის დასადებად ხორცზე, ან იცი, როგორც ნებისმიერი ტიპის ჯაგრისი, რისთვისაც გინდა რაღაცაზე საღებავის დასატანად. ფიქრობ, ეს ერთ-ერთი ყველაზე მაგარი და მარტივი ტექნიკაა, რაც კი სხვადასხვა კულტურაში მინახავს. შემდეგი კითხვა: რა არის 5 ყველაზე უცნაური რამ, რაც ოდესმე გიჭამია? სია ძალიან გრძელია. ხო, ნახეთ ჩემი თავგადასავლები. ქონდათ ალახის თევზები, ქონდა ნედლი პიპები, ქონდა ნედლი თევზი, ქონდა ზღვის კიტრი. ალბათ ეს იყო ყველაზე ცუდი გემო, რაც ოდესმე გამისინჯავს. ზღვის კიტრი, ინდონეზიაში, ჩემი ბოლო მოგზაურობისას. ვერ ვიჯერებ, რომ ახლა უნდა შევჭამო. ცდით. ეს საზიზღარია. ამან რამდენიმე დღის განმავლობაში ხელები შემიღება. გპირდებით, ხელები მთლიანად გამიშავდა მხოლოდ ხორცის გარედან ლაქის გამო. პირი გამიშავდა და ყველაფერი. ეს უბრალოდ საზიზღრობა იყო, ძმაო.
დიახ, ეს ნამდვილად ყველაზე დასამახსოვრებელია. ოდესმე მე რომელიმე არსებასთან ჩალიჩისა სერიოზულად დაშავებულ ხარ? სინამდვილეში ეს საკმაოდ სასაცილოდ მეჩვენება ბიჭებო, იმიტომ რომ სერიოზულად არ დავზიანებულ ვარ. უბრალოდ მქონია ძალიან ცუდი ჭრილობები ხელებზე, ფეხებზე და ასე შემდეგ. მაგრამ ჩვეულებრივ ჩემი იმუნური სისტემა ნამდვილი მხეცია. ამიტომაც გითხარით თქვენ. ჩვენ გავაგზავნებთ ასე მანამ, სანამ საავადმყოფოში არ მოხვდები. ასე რომ, ჯერ სერიოზულად არ დავზიანებულ ვარ ბიჭებო, მაგრამ ხეზე ვაკაკუნებ. თუმცა დარწმუნებული ვარ ის დღეც მოვა. ჰეი. ალბათ არ უნდა ჩავდო ხელი ცეცხლში მაშინ როცა ტრავმებზე ლაპარაკობ. მაგრამ ხო იცით, ეს უბრალოდ მე ვარ. აქ ერთი კითხვა მაქვს. ჰეი, უბრალოდ მინდოდა მეთქვა. შენი ვიდეოები ძალიან გასართობია. ასევე მინდოდა მეკითხა, როგორ დაიწყო შენი კარიერა? ჩემი კარიერის დასაწყისი ბიჭებო, ასე დაიწყო ყველაფერი ჩემთვის. მე მაჩუქეს GoPro. ასე დაიწყო ყველაფერი ჩემთვის. უბრალოდ დავიწყე სერფინგის რამდენიმე ვიდეოს გადაღება. თევზაობაზე დავდიოდი და საკმარისი თავდაჯერება არ მქონდა, რომ კამერის წინ გამოვჩენილიყავი. ეს ჩემში არ იყო. ვერ უბზნობდი თავს თავდაჯერებულად და მადარდებდა რას ფიქრობდნენ სხვები ჩემზე. მეგონა რომ არაფერი მქონდა შესათავაზებელი. მაგრამ დროის გასვლასთან ერთად მივხვდი რომ იცით, ზოგიერთ რამეს რასაც ვაკეთებდი, სინამდვილეში საკმაოდ მაგარი იყო და ვიგრძენი რომ მქონდა ეს ძლიერი ვნება რომ საკუთარი თავი გამომეჩინა და ბოლომდე შევსულიყავი ამ საქმეში. და სწორედ ეს დავიწყე. დავიწყე ვიდეოების გამოქვეყნება. და ბიჭებო, დასაწყისში არასდროს არის კარგი. ყველაფერი ცუდად იწყება. როცა უყურებ ჩემს ძველ ვიდეოებს, უბრალოდ მეცინება. მაგრამ საქმე ისაა, რომ დროის გასვლასთან ერთად როგორც პიროვნება ისე გავიზარდე. როგორც მონტაჟორი ისე გავიზარდე. ასეა ცხოვრება. უნდა შეძლო საკუთარი თავის გამოჩენა. და თუ თუნდაც ერთ თქვენგან შეძლებ გავამხნევო, ნიშნულობა არ აქვს რასაკეთებთ ცხოვრებაში. არ ფიქრობთ რას ფიქრობენ სხვები. თუ რაღაცის გაკეთების ძლიერი სურვილი გაქვთ, წადით და გააკეთეთ. უბრალოდ გააკეთეთ ის, რაც გიყვართ ამ ცხოვრებაში. ძალიან მოკლეა ძმაო. ღმერთმა დაგლოცოთ ყველა. კარგი, მე ხა თევზს ცეცხლზე დავდებ და მე ისევ თქვენს კითხვებს დაუბრუნდები, რადგან სინათლეს ძალიან სწრაფად ხარგავთ. მოდი დავდოთ ეს თევზი. ნახეთ ეს თევზი? ნიორიანი კარაკი გვაქვს ამ თევზზე. მართლა ძალიან კარგად გამოიხურება. რასაც აიღებთ ან ცეცხლს. აქ გვაქვს კარგი ცივი ყინული. ხედავთ? ამ თევზსაც ავიღებთ. ამას პირდაპირ აქ დავდებთ. ეს თევზი ნელა იწვება ამ ცეცხლზე ბიჭებო. კიდევ რამდენიმე კითხვას უპასუხებ და მე ამ თევზს დავაგემოვნებთ. ნახოთ, მართლა გავს თუ არა ლობსტერს გემოთი. კითხვა: როდის იცოდი რომ გინდოდა YouTube-ზე მუშაობა და რას აკეთებდი მანამდე? ასე რომ YouTube-მდე ძირითადად ვსწავლობდი ბიჭებო. ვსწავლობდი ბიზნესს, მერე დავიწყე იურისპრუდენციის სწავლა და უბრალოდ ვაკეთებდი იმას, რაც არ მიყვარდა. ვიცოდი რომ თუ ჩემს ცხოვრებაში ვიპოვიდი ისეთ რამეს, რაც მიყვარდაც კარგოდა და რაც კარგად გამომდიოდა, ვიფიქრე რომ კარგად გამომივიდოდა, რადგან იმასაც კი რაც არ გამომდიოდა, მაინც გავორთვით ავართვითავი. ყოველთვის მქონდა ეს ძლიერი სურვილი, მეპოვა ის, რაც მიყვარს. დავიწყე ვიდეოების გადაღება და GoPro-მ შემამჩნია და დამიკავშირდა. GoPro, მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ თქვენ. თქვენ იყავით პირველი კომპანია, რომელმაც დამიკავშირდა და მითხრა, "Wait, ძალიან მოგწონს შენი ნამუშევრები. ვფიქრობთ, დიდი პოტენციალი გაქვს." და სწორედ ის ერთი რამ, რაც GoPro-მ მითხრა, ცოტაოდენი თავდაჯერებულობა შემატა ცხოვრებაში. კაცო, ეხლა რო ლაპარაკობ, ბუსუსები მიდგება. ეს პატარა ნაბერწკალი თავდაჯერებულობისა ჩემს ცხოვრებაში მაძლევს ძალას, რომ გავაგრძელო შექმნა. და დღემდე GoPro ისევ მხარს მიჭერს. და სამუდამოდ მადლიერი ვიქნები GoPro-ს, რომ იყო პირველი, ვინც შეამჩნია პატარა ვიდეო, რომელიც გადავიდე და რომელმაც დღევანდელი ჩემი დიდი ვნება გააღვივა. ასე GoPro ძალიან მიყვარხართ. თქვენ საუკეთესო კომპანია ხართ და მხარს უჭერთ შემოქმედებს. თქვენ მე დამიჭირეთ მხარი. და უბრალოდ მინდა დიდი მადლობა გითხრათ. რა არის შენი მიზნები მომავალში? არა მხოლოდ კონტენტის მხრივ, არამედ ზოგადად ცხოვრებაში. ჩემი მიზანია გავაგრძელო ის, რაც ამ ცხოვრებაში მაბედნიერებს. თუ პროგრესს გავაგრძელებ, ეს საოცარია. მაგრამ ყოველდღე ვაცნობიერებ, რომ ეს ცხოვრება ძალიან მოკლეა. და თუ შემიძლია გავაკეთო ის, რაც მაბედნიერებს და გავაგრძელო ამის კეთება მომავალშიც, ავაშენო ეს კარიერა და ეს არხი და თქვენთან გაგიყვანოთ, მაშინ ეს მაბედნიერებს. ძალიან შორს მომავალში არ ვფიქრობ, რადგან ეს მაწუხებს. ვფიქრობ ხვალეზე. რა გამაბედნიერებს ხვალ? რა უნდა მივაქციო ხვალ? თუ ყოველდღე დავამატებ იმას, რაც ჩემი ოცნებებია და რაც მიყვარს, წლის ბოლოს რომ უკან ვიყურები, ხედავ რომ ალაშენე იმ საქმეების იმპერია, რაც მიყვარს და ასე შემდეგ. ასე რომ, მომავალზე არ ვფიქრები ზედმეტად. რა თქმა უნდა, მაქვს გარკვეული ხედვა, რა მინდა გავაკეთო და ასე შემდეგ, მაგრამ დეტალებში არ ვფიქრდები. უბრალოდ, ყოველ დღეს ისევ ცხოვრობ, თითქოს ეს ჩემი ბოლო დღეა დედამიწაზე. აი კითხვა. თუ საშიშ სიტუაციაში ხარ, როგორ უმკლავდები ამას თუ ირგვლივ არავინაა? ცოტა ხნის წინ ინდონეზიის შორეულ კუნძულებზე უდულებზე ვიყავი და რომ რამე მომხდარიყო, ბიჭებო, არაფერი შემეძლო გამეკეთებინა. რაც არ უნდა იყოს, უბრალოდ უნდა ავიტანო. თუ ცივა, უბრალოდ უნდა გავიხინო მთელი ღამე. თუ ძალიან ცხელა, უბრალოდ უნდა ავიტანო და ჩრდილი ვიპოვო. საქმე ისაა, რომ უბრალოდ უნდა მოერგო ამ გარემოს. ნამდვილად არ ყოფილვარ სიცოცხლისა და სიკვდილის ზღვარზე. ბოლო კითხვა. და ალბათ ყველაზე საინტერესო, რადგან ამ კითხვას დიდი ხანია ვინახავდი თქვენთვის ბიჭებო. ერთი კითხვა მაქვს შენთვის, Wade.
გადაწყვიტე, გინდა დარჩი ავსტრალიაში თუ სადმე სხვაგან გადასვლა გირჩევნია. და საქმე ისაა, ჩვენ გადავდივართ ვიფას. ჩვენ აქედან ვიდივართ, ეს ჩემი ბოლოს წინა კვირაა მეგობრებო, შემდეგი კვირა ჩემი ბოლო კვირა და თოლო კვირა და მე აქედან მივდივართ. ბრუნდებით ინდონეზიაში, ვაპირებთ უფრო შორეულ კუნძულებზე წასვლას და ჩვენ უბრალოდ ვაპირებთ ვიცხოვროთ დედამიწაზე ყველაზე გიჟურ ადგილებში. ალბათ ხედავთ როგორ ვარ აღქთვანებული ახლა. მინდა აგიხსნათ რატომ მინდა ინდონეზიაში წასვლა. ამედავლე ჩემს ცხოვრებაში არ მყავს პარტნიორი. არ მაქვს პასუხისმგებლობა რომ ავსტრალიაში დავჩე. და უბრალოდ მინდა ბოლომდე მივაწვე. მინდა თქვენთან წაგიყვანოთ ყველაზე გიჟურ თავგადასავლებში საზღვარგარეთ. ვფიქრობ ეს იქნება ძალიან მაგარი. ვაპირებთ წავიდეთ ახალ კუნძულებზე, ახალ პლაჟებზე, შევიჩვენოთ ახალ კუნძულებზე, შევიგზნობთ ახალ კულტურებს, დავიჭერთ ახალ თევზებს. ყველაფერი იქნება ძალიან ამაღელებელი და ახალი. ასე რომ, გვაქვს 2 კვირა და მივფრინავთ ინდონეზიაში. ვერვიდან, როდის წაგიყვანთ თქვენთან. ვაპირებთ ძალიან მაგარი ადგილების დათვალიერებას. დადიახ, დიდი მადლობა თქვენ ყველას. თქვენი მხარდაჭერის გარეშე ეს შეუძლებელი იქნებოდა. ვათვები ძმაო, წავედით. ეს თევზ ლობსტერი თითქმის მზადაა. პატარა ლობსტერის კუც გავს. ძალიან გემრიელად გამოიყურება. მზე ჩადის ბიჭებო, მეორე დრის დასასრულია. და ეხლა ამ ოხერ თევზ ლობსტერს ვსინჯავთ. შეხედეთ, პატარა ლობსტერის კუც გავს. მოდი გავსინჯოთ და ვნახოთ როგორია. ეხლა გეტყვით, მართლა ლობსტერის გემო აქვს თუ არა. წავედით. არ მოგატყუებთ. მართლა ოდნავ ლობსტერის გემო აქვს. არ ვიცი, ხედავთ თუ არა აქ ხორცს, შეხედეთ ამას. ძალიან მკვრივი ხორცია და ზუსტად ასეთი ხორცია ლობსტერსაც. შეხედეთ ამას. ძალიან ელასტიკურია, ზუსტად როგორც ლობსტერის კუდი. იგივე ტექსტურაა. მას არ აქვს კიბოსნაირების ის ტიპური გემო. მაგრამ ტექსტურით ძალიან გავს და ძალიან ლამაზია ეს თეთრი ხორცი. უკვე შევჭამე ის 2 პატარა ლობსტერის კუდი, ეს ნამდვილით თავგადასავალი იყო. უბრალოდ მინდა დიდი მადლობა გითხრათ სიყვარულისა და მხარდაჭერისთვის. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, გთხოვთ მოიწონეთ და გამოიწერეთ არხი. შემდეგ თავგადასავალზე შევხვდებით მეგობრებო. შიჰუ!